ახალი წლის დღეები ახლოვდება 31 დეკემბრამდე ათვლა უკვე დაწყებულია. Სწორედ ამიტომ გადაცემა Fashion Time მხოლოდ თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვან თემებს აშუქებს. Სწორედ ეს ცელკი მაიმუნი და მე დღეს 2016 წლის ყველაზე მოდურ ნაძვისხეს ავაწყობთ. Სწორედ ამისთვის შევარჯიეთ სალონი Dolce Rosa, რომელიც მდებარეობს აღმაშენებლის ხეივნის 3 ნომერში და წავიდეთ ერთად ნახოთ, თუ როგორი შეიძლება ყველაზე ღირსეული და ყველაზე მოდური ნაძვისხე იდგას ჩვენს ოჯახებში 31 დეკემბერს. ავეჯის სალონი Dolce Rosa გამოირჩევა იმით, რომ აქ არა მხოლოდ საოჯახო ნივთებია წარმოდგენილი, არამედ თქვენ შეგიძლიათ თამამად გააკეთოთ არჩევანი ნებისმიერი სახლის დეკორზე და ასევე ნაძვისხეებსა და მის ყველა აქსესუარზე. სწორედ ამიტომ ვესტუმრე დღეს ამ სალონს და განსაკუთრებით იმიტომ, რომ ამ სალონში თამარ კიკალეიშვილი, რომელიც გახლავთ საქართველოს დიზაინთა კავშირის დამფუძნებელი, უფასო კონსულტაციას გაგვიწევს. მოგესალმებით თამარ, Fashion Time-ი ნამდვილად ვერ შევდა ამ შესაძლებლობას ხელიდან, რომ სწორედ თქვენთან ერთად არ წარგვედგინა ჩვენი მაყურებლისთვის, თუ როგორი შეიძლება იყოს 2016 წელს ნაძვისხე. იმიტომ რომ ყოველწლიურად არის იგივე, შეიძლება ტანსაცმლის დიზაინერიც კი გვირჩევდეს, თუ როგორი შეიძლება იყოს ჩვენი ნაძვისხე ჩვენ ოჯახებში. დღევანდელ წელს როგორც არასდროს აქტუალური არის ინდივიდუალიზმი. ამიტომ ნაძვისხეც უნდა შევეცადოთ მაქსიმალურად ორიგინალურად მოვრთოთეს. შეიძლება იყოს ხელნაკეთი სათამაშოები, შეიძლება იყოს თვითონ დიდი სათამაშოები. ანუ ის, რაც შეგვიძლია ჩვენ თვითონ გავაკეთოთ, მაგალითად ხელით ძველი სათამაშოები თვითონ ჩვენ ხელით განვაახლოთ, ნაქსოვი გაუკეთოთ, სხვა დეკორით მოვრთოთ. ასევე არის იმის საშუალება, რომ ამ მაღაზიაში მაგალითად იყიდება ესეთი ნივთები, რომლებიც დაუშვათ ჩვენ თვითონ ჩვენთვის რთულია გასაკეთებლად. ამ შემთხვევაში გადავწყვეტე, რომ გავაკეთოთ ესეთი ხიარული სათამაშოებიანი ნაძვისხე. თვითონ რა თქმა უნდა ნაძვისხესაც აქვს მნიშვნელობა და ეს ძალიან ლამაზი იტალიური ნაძვისხე, რომელიც თეთრი ფიფქებივით არის, ძალიან ეფექტური დათოვლილი. რა თქმა უნდა, ამასკი სტილი არის ყოველთვის. ეს ესეთი ნაძვისხე, რომელსაც აი როგორი დეკორაცია უნდა გააკეთო, ყოველთვის საინტერესო იქნება ნებისმიერ ფერში და ალბათ მრავალი წელი, ანუ როგორც ნაძვისხე აქტუალურობას არ დაკარგავს. ეს შეიძლება ნაძვისხეს თვითონ, ანუ როგორი არის წელს, ანუ ესეთი მოდური, ასე ვთქვათ, ჭღალებში. და ერთ-ერთი ვარიანტიც ახლა შემოგთავაზებთ, რომ გავაკეთოთ თვითონ ნაძვისხე, ვიფიქრე, როგორი შეიძლება ყოფილიყო საინტერესო, თვითონ სათამაშოებით. ეს არის აი თოვლის ბაბუები, საინტერესო გოგონები, რომლებიც იყიდება მაღაზიაში, ძალიან უცხო არის. ნაძვისხე საწყობას რაც შეეხება, ამას წინათ გამახსენდა ზუსტად, რომ აი შულთან ერთად ეხა მეც ვაწყობ და გამახსენდა, რომ ბავშვობაში დედაჩემი ჰქონდა ესეთი ძალიან დიდი ტრადიცია ნაძვისხის მორთვის და ჩვენ მთელი რიტუალი ჰქონდა, ნელ-ნელა მაშინ წვიმები იყო, როგორ უნდა მოგვერთო ჯერ განათებით მე ეს და აი ეს თვითონ ეს საერთოდ რომელ სიმაღლეს რა და ეხა გამახსენდა, რომ ამაში მეც ვიღებდი აქტუალურად მონაწილეობას და ეს გადაიზარდა ნელ-ნელა ჩემ პროფესიაში და აი საინტერესო არის, რომ რაღაცები, ესეთ რაღაცები ბავშვებთან ერთად ვაკეთოთ, ჩავრთოთ, იმიტომ რომ სამომავლოდ რა, როგორ გამოადგებათ, რაღაცაა, შეიძლება ეს პროფესიადაც იქცეს, ხო? ძალიან უცხო, ანუ მართლაც ახლა საჩუქრადაც ესეთი ერთი ნივთიც რომ რაღაცას წაუღოთ, მე მგონი ძალიან გავხარდება.
Ոճախշի շեկակ նիվթի, իսում դա իղոս մաղալի խարիս խիսխով, ինգլիս էլ էպիս գամտք մատ հորձկեր ու արձիս էթի դիդամ դիդրեմի վարդրով միապասիանի շեվից ինձ, ոպտա ձալիան միշնոլովանի է, չույնտույս Ես թիտոն չամոտանիլի է դա կոմպանիարիս, ռոմելց է թխելնակ այդ սատամաշույվ սխիտիս դա ամ սալոնշենց արմոտկենին։ Համար մեր վերցավալ ակետանիսերով արնախոտ կի դվերթինածուսխար ոմելինց գանսակոտրաբուլատ մոմեծոնը դա գանսակոտրաբուլատ մոմխիվլ ամնացխուր ոմելից էրս խավիլ է բիտ կապորվել Հիտան ավեջի անու ավեջի դան գամում դինարը գամոյիցույ արոր աղացած դիդիատ գամիչտա, արիս ռոմելց էխլախանշ չամոյիտ անես, դա էխլախանշ չամոյիտ դրած դեկորեցիս կակետեպը գույնդը դա, արիս պրովանսի ստիլիս աղացած մեր են ադուսխեստան կանշորով, բատա գույնդա խոմերոք իտեղ կոնդես սիսերտիտու արգ խոպնիս խոմըդա։ Հատովան սարը շել մամսախիտաց մտել ձալի կոնդես իսնածիսխետը։
თამარ, მე თქვენთან ვთხრობთ, დღეს ვარ აღფრთოვანებული, აი ფეშენ თაიმისთვის ნამდვილად ფეშენ აურა და ფეშენ გარემო დაგვახვედრა. ყველა თვალსაზრისით იგულისხმება აქ როგორც ხარისხი, ასევე ზოგადად ვიზუალი და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მადლობა მასპინძლობისთვის. მე ვეტყვი ყველას, რომ ნამდვილად თუნდაც და თვალიერება დღეს, მაგრამ შეძენა ეს აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ ეს სალონი და ამის აზრიც არის, რომ თუნდაც დასათვალიერებლად ვინებს ვერ სრული მოვიდეს. ნახოს ეს სილამაზე, ესეც უკვე ბევრს ნიშნავს, თუ რაკარი არაჩვეულებრივ ჭაღები წარმოადგენელი, ამის თავკე თემა არის კიდე, ანუ მურანოს და სვაროვსკის თვლებით გაფორმებული, ამიტომ დასათვალიერებლად და ძღირს, აი როგორც მუზეუმში. კი, მოსაყოლა ძღირს ელემენტარულად და დიდი მადლობა ამისთვის, დღევანდელი სტუმრობისთვის და განსაკუთრებულად იმისთვის, რომ ჩვენ შევძელით აგვეწყო 2016 წლის ყველაზე მოდური ნაცისხა. მე ვემშვიდობები ჩემს მაყურებელს, რა თქმა უნდა, შემდეგი გადაცემა უკვე შემდეგი მებით და ასევე აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხებით დაგიბრუნდებათ. მე თიკო ნატროშვილი გახდით, დროებით. I feel complete.